Ასა ზენათ ელაზაშვილთან ერთად საღამოში დობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Radio თავისუფლების ჟურნალისტი Andrei Babitski ლაფანყურის სპეცოპერაციაზე. Პრაღაში ჩაწერილი ექსკლუზიური ინტერვიუ და ვერსიები, რომელიც ჟურნალისტ თვითონ ჩეჩნებმა მიაწოდეს. საქართველოს ხელისუფლებაში არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც უშუალოდ აგებს პასუხს ბანკის ის ჯამაათთან კავშირსა და საერთოდ ჩეჩნებთან ურთიერთობაზე. Პოლიციელები ნაციონალური მოძრაობის ყრილობაზე. დაარღვიეს თუ არა სამართალ დამცველებმა კანონი პარტიულ ღონისძიებაში მონაწილეობით. Არა, გენაცვალი აბარასქიანი, შეიძლება საზოგადოებრივი წესები დაიცვას კანონდარღვევა ეგა? სამოქალაქო ფორმაში მათი გამოჩენა ნიშნავს, რომ ისინი დეკლარირებულად საარჩევნო კამპანიაში და აგიტაციაში მონაწილეობენ და ესწრებიან ღონისძიებებს, რაც კანონდარღვევაა. Cine s-a arciono, șuie buleba, cine au nică bistuis. S-a geară mohele, bi sam sa hurab, zdroie, bi martu, li gundi, stabe, bi sam ușa o tole. Haus, pal, dro, s-a dat idei, cam o lucre. Păi, la tanam de obus, pirina, ales pasul sunt zgrebele, ma gama, arcele, sam sa hurab, mușa oba, arcele, mușa oba, știu, ule, bi sru, le datui. Baș, nasa, giru, ais, tanam, șuie, ule, bi truc, guvernia, da, sam sa hurab, bi cam artu, la mușa oba, ma tiar, opni, șem, tvoi. Lupotis ხეობაში ლიკვიდირებული შეარაღებული პირების შეკრებასა და მომზადებაში საქართველოს ხელისუფლება მონაწილეობდა. ამის შესახებ მეცხრე არხს რადიო ეხო კავკაზას მთავარი რედაქტორი Andrei Babitski ეუბნება. Მეცხრე არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუში Babitski ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად ახალგაზრდა ჩეჩნების დაღესტანში გადაყვანის პროცესში დოკუ უმაროვის ძმა აჰმედ უმაროვი და აჰმედ ჩატაევი, იგივე ცალხელა აჰმედი მონაწილეობდნენ. ნახეთ რა ინფორმაცია აქვს ჩეჩნური დიასპორისგან Andrei Babitskis. როდის დაიწყო მისი ინფორმაციით საქართველოს ტერიტორიაზე კავკასიური დაჯგუფების მოყალიბება და რატომ არენდობოდნენ თავიდანვე კავკასიის ემარატში საქართველოს ხელისუფლებას. ინტერვიუ რადიო თავისუფლების ჟურნალისტთან პრაღაშია ჩაწერილი. Სამხედრო ჟურნალისტი Andrei Babitski ბოლო ორი კვირა საკუთარ წყაროებთან ლაფანყურში ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალებს აზუსტებს. რადიო ეხო კავკაზას მთავარი რედაქტორი ევროპაში გაფანტული ჩეჩნური დიასპორისგან მიღებულ ინფორმაციაზე დახტომით აცხადებს, რომ ლოპოტის ხეობაში ლიკვიდირებული ჩეჩენი მოჯაჰედები უშუალოდ საქართველოს ხელისუფლების თანხმობით შეკლიბეს და მოამზადეს. 2012 წლის აგვისტოს მოვლენებს კავკასიის ემირადის ერთ-ერთი გავლენიანი პირის აჰმედ ჩატაევის თბილისში მიღება უწყდა წინ. Babitski ამბობს, რომ მაშინ უკრაინაში და ბული ჩატაევი საქართველოს რუსეთში ექსტრადიციისგან იხსნა. ლოპოტაში ლიკვიდირებული პირების შეკრების იდეა კი ერთი წლის წინ გაჩნდა. Babitskis თქმით, ამისთვის ჩეჩნურ ემიგრაციაში მხოლოდ სანდო ახალგაზრდებს არჩევდნენ. В грузинском руководстве есть там несколько человек, которые საქართველოს ხელისუფლებაში არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც უშუალოდ აგებს პასუხს ბანკის ის ჯამაათთან კავშირსა და საერთოდ ჩეჩნებთან ურთიერთობაზე. რაღაც დონის მონაწილეობა, რა თქმა უნდა, იყო, თუმცა იმ მომენტში, როცა ეს ჯგუფი ჩამოყალიბდა და გადასასვლელად მზად იყო, რაღაც ისეთი მოხდა, რაც ხელს არაძლევდა საქართველოს ხელისუფლებას. არსებობს თეორია იმის შესახებ, რომ საზღვრის იქით ამხარეს ამ ჯგუფის დასახვედრად მზად იყვნენ. ეს ძალიან სერიოზულ სკანდალამდე მიიყვანდა სიტუაციას. რუსეთი ამჯერად უკვე მტკიცებულებებით დაიწყებდა საუბარს, თუ როგორ მზადებოდა ეს ჯგუფი და როგორ იღებდა საქართველოს მონაწილეობას შეარაღებული პირების ჩრდილოეთ კავკასიაში გადასაყვანად. ამიტომაც ამ ადამიანებს თხოვეს დროებით შეაჩერებულიყვნენ არჩევნებამდე მაინც. თუმცა მათუ არ ითქვეს, მოლაპარაკებები კავკას ცენტრის ინფორმაციით რამდენიმე დღე ღამე მიმდინარეობდა. აჰმედ ჩატაევი იმის გამო, რომ ცალი ხელი არ ჰქონდა ჯგუფში, არ ჩართეს. ის ჩამოიყვანეს თბილისში და მოლაპარაკებაში ჩართეს. სულ ეს იყო, ეს პრინციპში თეორია, რეკონსტრუქციაა, რომელიც არაერთ წყაროზე დაყრდნობით იქნება. თუმცა ეს მაინც არსებს პასუხს ყველა კითხვას. Babitskis კიდევ ერთი გაუცემელი კითხვა აქვს. რა მიზანი უნდა ქონოდათ საქართველოდან დაღესტანში გადასულ შეერაღებულ პირებს? ჟურნალისტი ირწმუნება, რომ დოკუ უმაროვის უფროსი ძმა ნამდვილად იყო თბილისში. ცნობა ამის შესახებ პირველად სწორედ რადიო ეხო კავკაზას ეთერში გაჩნდა. То, что Умаров имел, во-первых, бывал в Грузии. Исром Ахмед Умаровის საქართველოსში იყო და პირდაპირ მონაწილეობდა ამ ჯგუფის მომზადებაში, ეს ინფორმაცია აბსოლუტურად ზუსტია. ამის დამტკიცება ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით შემიძლია. დასავლეთში მცხოვრები ჩეჩნების არც ერთ ჯგუფში ეს საკითხი ეჩს არ იწევს. მეტიც, კავკასიის ემირატს უკვე გამოუჩნდა უკმაყოფილო ადამიანთა გარკვეული კატეგორია, რომელიც ჩატაევს და უმაროვს საყვედურობენ იმის გამო, რომ მათ ჯგუფის ახალგაზრდა ჩეჩნები გაწირეს. არ გათვალეს ყველა შესაძლო შედეგი, არ შემოაყალიბეს სათანადო პირობების საზღვარზე გადასასვლელად, რამაც საბოლოოდ მათი დაღუპვა გამოიწვია.
რამდენად რეალურია რადიო ეხო კავკაზას მთავარი რედაქტორის ვერსია, რომელიც ამ წუთიამ ეს წუთია მოისმინეთ, დღეს ჩვენ ამ კითხვით დაუკავშირდით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურს, ჩვენ სალმა მახარაძის მაშინას დაუკავშირდით, როცა მეცხრე არხის მთავარ გამოშვებაში გავიდა პირველი ინტერვიუ ანდრეი ბაბიცკისთან მაშინას, და დღესაც სალმა მახარაძე იმეორებს, რომ ოფიციალური ვერსიის გამოქვეყნებამდე და გამოძიების დასრულებამდე შინაგან საქმეთა სამინისტრო დამატებით კომენტარს არ გააკეთებს. Холод официальную версию с эндоба Ника Читидес, политолог Мадрес, сам хедро журналист, мосазребиса да версии с комментариями с Ганацхадару, Андрей Бабицкий, Тависта Вадарис, ангажированный були персона, да, сейчас обо мне садмиси, не бисмири, мосазреба, алик не бам, бисмис, мисагаби. Бабицкий еще удлияр, ага, цейла пара, космограмм, Тумас, ага, претензия гаачния, роерква, серозули журналисты, ваши хошет, ваши джер конкретно информацию на мои повозда, и кро, чечте бар, ага, информация метода, с Европа, ши цхоре, бай, сарари, ага, официал ури цхару, ам шет, хо, ваши, да, ши, ац, да, сакар, тос, хели, суплебас, Европи, дан, террористы, би, чаму, пана, сакар, тулоши, мати, шем, дгоми, ликвидации, мизнит, да, тан, импиро, бепши, родесат, сакар, тулом, да, карга, сами, сублят, уда, нашаулу, ада, მიანი. Натя, რამდენიმე წუთის წინ კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა ქისტების ნაწილის მიმართვა, რომლის მთავარი ადრესატი პრინციპში არის საქართველოს ხელისუფლება. ქისტები ამბობენ, რომ ლაფანყურში, კერძოდ კი ლოპოტის ხეობაში დატრიალებულ ტრაგედიას და მათი თანამოძმეების სიკვდილს არ შეურიგდებიან. მე შემიძლია ამ ცელი მიმართვიდან მოკლედ ციტატა გეკითხოთ: განაარ შეეძლო ამ მთავრობას მათთან მოლაპარაკება მშვიდობიანად. რამის დიდ დახოცა ამას დღეს დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია, რომ მთავრობამ საკუთარი მოქალაქეები დახოცა, წერს ქისტი მუჰამად ბორჩაშვილი, და ბოლო ინფორმაცია კახეთის საინფორმაციო ცენტრი იქვე შენიშნავს, რომ მიმართვა თავად ამ პირის თხოვნით გამოქვეყნდა. Მადლობა, ეს მახალ შკადოა იყო, რომელიც საქართველოში არსებული ჩეჩნური დაჯგუფების დეტალებზე საუბრობდა. პოლიცია მართველი პარტიის ყრილობაზე, კანონის დამცველები, რომლებიც კანონს არღვევენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული თანამშრომლები 8 სექტემბერს თელავში ნაციონალების შეკრებას ესწრებოდნენ. ინფორმაცია გურჯაანის პოლიციის უფროსის მოადგილის გოჩა სიბაშვილისა და კახეთის სამხარეო სამართლოს უფროსის მოადგილის შოთა ბეჟანიშვილის საყურადღებოდ. ძალვან უწყებს პარტიულ შეკრებებზე დასწრებას მანიფესტაციების კანონის გარდა საქართველოს კონსტიტუცია. Ამის გარდა შინაგან საქმეთა თავდაცვის სამინისტროს, პროკურატურისა და დაზვერვის თანამშრომლებს წინასაარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობა საარჩევნო კოდექსით ასეგრძალებათ. თელავში ნაციონალური მოძრაობის ყრილობაზე კახეთის საინფორმაციო ცენტრის ფოტოობიექტივში გურჯაანის პოლიციის თანამშრომლები ლევან მაისურაძე და პოლიციის უფროსის მოადგილე გოჩა სიბაშვილი მოხვდნენ. ყრილობაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსის მოადგილე შოთა ბეჟანიშვილი და სამხედრო პოლიციის თანამშრომელი მამუკა სოლოღაშვილიც იმყოფებოდნენ. პოლიციის ფორმა პარტიულ ყრილობაზე არც ერთ მათგანს არ სცმია. Ara, genetsuali abarazkia, mek, sazgadurik da sik zvitzalbiat. Pro polizielma sazgadurik da sik da itzos kanondargo, aega? Ძალოვანთა მსგავს შეკრებებში მონაწილეობა საარჩევნო კოდექსით იკრძალება. იურისტები 45 მუხლის დარღვევაზე საუბრობენ, რაც 2000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. გავრცელებული ინფორმაციიდან იკვეთება, რომ ამა წლის 8 სექტემბერს გამართულ შეკრებაში მონაწილეობას ღებულობდა ადგილობრივი პოლიციის რამდენიმე თანამშრომელი, რაც ამ თვალსაზრისით უკვე წარმოადგენს საარჩევნო კოდექსის 45 მუხლით დადგენილი აკრძალვის დარღვევას. საარჩევნო კოდექსის გარდა პოლიციელების დასწრებას მსგავსი ტიპის ღონისძიებებზე შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის კრძალავს. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ პოლიცია ვთქვათ ღონისძიებაზე იყო უსაფრთხოების და წესრიგის უზრუნველყოფად, თუმცა სამოქალაქო ფორმაში მათი გამოჩენა ნიშნავს, რომ ისინი დეკლარირებულად საარჩევნო კამპანიაში და აგიტაციაში მონაწილეობენ და ესწრებიან ღონისძიებებს, რაც კანონდარღვევაა. ეს პარტიულ აქტივობაში პოლიციელების მონაწილეობის პირველი შემთხვევა არ არის. ბახმაროში ძალოვნები ნაციონალური მოძრაობის მაისურები დააფიქსირეს.
Administrațiile resurse s-au gămuit că ne-am pacte am jurat că anonistatul trătăm gândi să jurăm o sam să xurete umet esoba arciu ne bici înșoie bule băși. Marta azurgeci dașu ne bici drebi așa gebuli. Administrațiul tăm de obaze mămușaute dașlo bici nașevars. Tendenția așaliară istoria te sătit listuit marta lo bici arciu ne bămde tot așnit adre. Gaza pulză șoie bule băși să jurăm o xele bici ozda tertmeti procenti gavida. Esmațiu ne bălișa să zlat săz beurad medii gos gurul cine unica bici totaluri șoie bule bă arciu ne bici. Kuris, სამხარეო ადმინისტრაციაში მომუშავე თითქმის ყველა პასუხისმგებელი პირი სექტემბრის დასაწყისში ერთი თვითშვებულებაში გავიდა. Მათი უმრავლესობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბში მუშაობს. ნაწილი კი საოლქო თუ საუბნო საარჩევნო კომისიებშია დასაქმებული. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის მაჟორიტარობის კანდიდატის რამაზ ნიკოლაიშვილის საარჩევნო შტაბს თავად გურიის გუბერნატორი ხელმძღვანელობს. თავისუფალ დროს, სადაც მინდა ის გამოვიყენე. ეს არის არსებულ კანდიდატის პრობლემა არის, ანუ ჩემს თავისუფალ დროს Martoli partii și tapși a crțelăps mușeau bas și obuleba și casului vicegubernatoriț. Gurii guvernatorii administrațiile სამსახურის უფროსის să zăre tânăm și romle bisub mravle să bisșobule băși copne administrația scamertul mușeau băși helsarușlis. Coila tânăm de obispiri are spasul din zgavele magram arcele sam sahurus mușeau bar perte mușeau și cu ulebriu srule dar uite. Tu că vin mesrami pretenzia cum da și ele pot cuazit mă obzandez ta fixirez de nu e tot ce o mersi la cergirobit a seti ce-am tânăr la fixirez. Uzurgetel opozicionerebs ukurt rasaciro amdeni chinovniki tuki administratsiuli organo matkareshets gamartulad mushaobs. Gubernis zog samsakhoshi 50%, zog 60% shvebulebashia gasuli da rogorc amoben es samsakhurebi gamartulad mushaobet. Mashin ismis chveulebrivat kitkva. Mash rasaciroa es tanamshrovlebi tuki gubernia da es samsakhurebi gamartulad mushaoben mati ar qopnis shemtkhovashi. Khola dimitom kertseba am adamianebis nas და ის აღნიშნული ფანქები, რაზეც მე მოგახსენებ, რომ ემსახურონ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, ყოველ საჭიროების შემთხვევაში ხარში გავხდები მიეხმარონ არჩევნებში გამარჯვებაზე. Gurii ხელისუფლებაში საარჩევნო შვებულებები და საჯარო მოხელეების მართველი პარტიის საარჩევნო შტაბებში დასაქმება ჩვეული პრაქტიკაა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემებით თვითმმართველობის 2010 წლის არჩევნების წინა პერიოდში გამგეობაში დასაქმებულების 31% შვებულებაში იმყოფებოდა. მეცხრარხის ინფორმაციით ამ დროისთვის ადმინისტრაციულ თანამდებობებზე მომუშავე უზურგეთელი ჩინოვნიკების თითქმის ნახევარით შვებულებაშია გასული. Potis naționali majoritari candidati s-a arceunut ștabebi, tengi s-a arceunut ozdototmeti, ștabi potis ozdototmeti ve s-a arceunut ubantanaris gaxnili. E ștabebi smihadit paktobruat recordia radgan martol partia sahalci hașiori hol lanchuchik im hol derci s-a arceunut ștabi aus gaxnili. Potari naționali bi metschrafta nara concrete ben rauci de bac ștabebi s-a kirava badaraceri ahal șekule bepsiromelica opise partea bisme patroneptan gapormda. Tengi s-a arceunut spoci drumde jartis business it itinobe. Naționalul მოძრაობის ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის თენგის სარიშვილის საარჩევნო შტაბს ხალხის ნებისმიერ უბანში ნახავთ. Ამის შესახებ პირველად ინტერნეტ გამოცემა TS პრესი წერდა. ზოგიერთ ცენტრალურ ქუჩაზე მათი რაოდენობა 4-დან 5-მდე მერყეობს. ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკაბესელია მიიჩნევს, რომ საარჩევნო უბნებთან ნაციონალი კანდიდატის საარჩევნო შტაბები შეგნებულად გახსნეს. Pirdapir, bunebrivia, gamuhenebuli, aris, ukove, administrațiuli, resursi, pirvali magaliti, meșemile, githat, aramarto, izrozda, tormeto, za tot hmeti, ștabie, gasneli, da, olgan, mati, banere, bia, ukove, aramet, isitrom, sakrebulo, stavždomare, hemzuhanelov, naționalul, mozraobis, arčevno, ștabs. Cristian Democratul Mozraobaši, dar sunt nebulebiarian rom, ștabis, simraule, mosahleobaze, psihologii, urat, mokmedeps. Am cauzi gatulili aris concretuli manzili, sadat şeleba aricos. Mă picurob, şi sadat zileveli ikne unda opili corom, aies manzili gazdeli co, ke de opro ca urma ke boli co, unda şi zileveli aies moptari co, şi sabam isad is psihologiuri momenti, am şimt coaşi moxtunli ikne bod. Naționalul Mozraoba şi saçionuş, abe bisim răulişi problema sverhedaven, da am asrul pasovani campanii sau unțile plobit xnian. Partul iot snobistuki, dar aici scolas, scol partii, bisatul snobistat. Cristian Democrat a visat uzda. Spăcolo, până de partea i-a visat uzda, are neri probleme, ima și are arisrom ramdeni, s-a arceunul ștabiț, s-a ceruari, s-a visat uzda, s-a arceunul campania, muec, ces, normis, parlă, ștegues, camartul ăți armoie, bulim, imtina rom, s-o rătese.
მცდელობის მიუხედავად შტაბებისთვის ფართების გამქირავებლები კომენტარს არ აკეთებენ, თუ რა პირობით მოხდა ნაციონალური მოძრაობისთვის ოფისების მიქირავება. Თითქმის 43000 აქტიური საარჩევნო უფლების მქონე ემიგრანტი და ხმის უფლების გარეშე დარჩენილი არალეგალები. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ იმ ამომრჩეველთა რაოდენობა გამოაქვეყნა, ვინც 1 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა შეძლებს. 300 ემიგრანტი საკონსულო აღრიცხვაზე უნდა იყოს აყვანილი მსოფლიო ბანკისა და გაეროს საერთაშორისო მიგრაციის ფონდის მონაცემებით. საქართველოს მოსახლეობის 25%, რაც მილიონზე მეტ ადამიანს შეადგენს, ემიგრაციაშია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ არჩევნებში ხმის უფლება ასეულობით ათას ქართულ ემიგრანტს ჩამოართვეს. Ათენში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების ნაწილმა უკვე იცის, რომ პროტესტის მიუხედავად 1 ოქტომბერს არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი, რომელიც მისივე თქმით დოკუმენტების წარდგენის მიუხედავად საკონსულო აღრიცხვაზე ამ დრომდე არ იმყოფება, არჩევნებში ემიგრანტების მონაწილეობის შეზღუდვაზე საუბრობს. მსოფლიოში არსებობს 1,200,000 ქართველი ემიგრანტი. მთელი საარჩევნო პერიოდი მიმართული იყო იმისკენ, რომ შეეზღუდათ ემიგრანტების მონაწილეობა არჩევნებში. Ანუ ეს არის ცნობილი დადგენილებები საგარეო საქმეთა მინისტრის ორშაბათ დღეს დანიშნა არჩევნების. მიმართეს საგარეო საქმეთა სამინისტროს უშუალოდ მინის ვაშაძეს, რომლის ბრძანებულების 11 ივნისის, 6 ივნისის, 24 ივნისის ბრძანებულებებით ფაქტიურად უგულებო ყოფილი იქნა უზარმაზარი ნაწილი ქართული ემიგრაციის. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არ გამორიცხავენ, რომ არჩევნებში მონაწილეობის უფლების მქონე ქართველ ემიგრანტთა რაოდენობა გაიზარდოს. გუშინდა დღეს ასევე მიდის დამენი მიეცა ცესკოს მიერ დამატებითი დრო იმ ამომრჩევლებს, რომელსაც სურვილი აქვს კიდევ დამატებით გაიარონ რეგისტრაცია. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიაში აცხადებენ, რომ მათ მიერ მოძიებული 300,000 ემიგრანტიდან საკონსულო აღრიცხვაზე მხოლოდ მცირე რაოდენობა აყვანილი. საერთო რაოდენობა აღემატებოდა 50,000, თუმცა იქ იყვნენ ესეთი საკონსულო აღრიცხვაზე მყოფი ამომრჩევლები, რომლებსაც შეჩერებული აქვს თავმომენტისთვის საკონსულო აღრიცხვა, ან საერთოდ მოხსნილები არიან. მთლიანობაში აი ამ ციფრის კონკრეტულად აი გამოკლებით, რა თქმა უნდა, მთლიანად აქტიური საკონსულო აღრიცხვაზე მყოფი ამომრჩევლების რაოდენობა შეადგენს 52,613 ამომრჩეველი. არჩევნებში მონაწილეობის უფლების მქონე ემიგრანტების მცირე რაოდენობა ამომრჩეველთა ლიგას აფიქრებინებს, რომ ხელისუფლება მათ ხმებს თავის სასარგებლოდ გააყალბებს. მისცეს მხოლოდ 52,000 ჩვენთან ამომავლული ეს უფლება გააკეთოს არჩევანი, ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლებამ წაართვა ხმის უფლება საქართველოს მოქალაქეებს ქვეყნის ფარგლებს გარეთ, რადგანაც ვერ აკონტროლებს მათ და უნდა თავად აქ მისცეს ხმა. უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები ამბობენ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ემიგრანტების 70% მონაწილეობის გარეშე ჩაიბლის. თიანეთის რაიონში სტიქიით დაზარალებულებს კომპენსაციის სახით ღვინოს ურიგებენ. ადგილობრივი მოსახლეობა მეცხრართან ინტერვიუში ამბობს, რომ წინასაარჩევნო ძღვენი მათ ნაციონალურ მოძრაობისა და ქრისტიან დემოკრატების აქტივისტებს მიაქვთ. 20 ლიტრა ღვინო თითო ოჯახში. პარტიებს გადანაწილებულები აქვთ სოფლებიც, თუმცა ქრისტიან დემოკრატები ნაციონალებისაგან განსხვავებით ღვინის დარიგების ფაქტს არ უარყოფენ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ამწუთებში დაბრუნდა თიანეთიდან. თიანეთის სოფელ ტრანში სტითი დაზარალებულმა ოჯახებმა 20 ლიტრი ღვინო უკვე მიიღეს. ამას თვითონ ადგილობრივი მცხოვრებლები გვიდასტურებენ. ღვინის დარიგების ფარს არ უარყოფენ არც ახალგაზრდა ნაციონალები. მამაჩემს დაურეკეს ღვინოები არის და აქ ჩამოვიდა ამ სოფელში და წამოიღეს. მეტი არაფერი არ ვიცი. რომელი პარტია არიგებს, ანუ რა ბინარი? ნაციონალები. გეცრუ ინფორმაცია. ყველასთვის რიგდება აუცილებლად. დაწყებულია. და აუცილებლად დარიგდება. ანუ ნამდვილად დარიგებულია ყველას. კი და უკმაყოფილო მე მგონი არავინ არ არის. ადგილობრივების თქმით, სოფელში ღვინოს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წევრი მამუკა არაბული სანაზილებს. არაბულთან სახლში მისულებს მოსახლეობისთვის განკუთვნილი ღვინო ეზოში დაკვდა. მოგვიანებით მამუკა არაბული სოფლის აგრებულოში ვნახეთ. მას არ განუმარტავს, ვისგან არის აჩუქარი, იცებს, რომ უსაჩუქროდ სოფელში არავინ დარჩენილა. აღარ იყო ადგილი, რომ დაგველაგებინა. ყველა ოთახი არ იკეტება და ყველა ოთახი არ არის ისე დაცული, რომ ხალხს წავიდა გავიდა სოფლებში ეს. ყველას დაურიგდება, აბარ, მარა იქნება. ყველაზე თუ არის მოსული, ყველას დაურიგდება. სტითი დაზარალებულებისთვის ღვინო თიანეთის სოფელ მაგრანეჩის დარიგდა. ერთ-ერთი მცხოვრები, რომელმაც ინტერვიუ ინფო-9-ს მისცა, ამბობს, რომ მის მას ამის შემდეგ პრობლემები შეექმნა და ახლა ჟურნალისტებს ამიტომ ერიდება. თუმცა სოფელ მაგრანეჩის სხვა მცხოვრებლები ამბობენ, რომ საჩუქარი ნაციონალებისგან არის და ღვინოს მათ ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერი ზვიადროკაშვილი ურიგებს, რომელსაც საკუთარი საწარმო აქვს. 20 ლიტრა მოგწეს, ვითხრეს, რომ ნაციონალიტების ხრიდან არისო. ხო და მაგას უნდა დაარიგონ, 4 დავარიგებს. საწარმო, რომელზეც ადგილობრივები საუბრობენ, მეცხრე არის დაკეტილი დახვდა. ღვინის დარიგების ფაქტი უარყო თავად ზვიადროკაშვილმაც.
როცა დარიგდება და თუ დარიგდება მე თვითონ დაგირეკა არ და ეგარ ტყუილი ეგარ ზღაპარი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ლევან ატროშული განმარტავს რომ პარტიული საჩუქარი კანონდარღვევა და შესაბამისი ორგანოები უნდა დაინტერესდნენ თუ მართლა ეს დადასტურდა რომ იქნება ვინმე ნაციონალური მოძრაობის სახელით არიგებს ღვინოს რომელიც განკუთვნილია სტიქი დაზარალებულებისთვის არის სახელმწიფოს დახმარება ასევე თუ დადასტურდა ის რომ ის ადამიანები რომლებსაც ევალებათ უშუალოდ ეს დარიგების პროცესი მაგრამ არიან თქვა ჩაცმულები პარტიულ მაისურში ან რაღაც სიმბოლიკას ატარებენ ან უბრალოდ ამბობენ რომ ეს არის პარტიის საჩუქარი ამ შემთხვევაში იქნება დარღვევა ვითარებაში გარკვევა ჩვენ დღეს თიანეთის მუნიციპალიტეტში ჩირცადე, თუმცა ადგილზე ადგილობრივი ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი არ დაგხვდა. თქვენ უყურებთ მე-9:00 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. შედის თუ არა კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკურ გეგმებში არჩევნების შემდგომ სიტუაციის დაძაბვა. ამ კითხვაზე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გუშინ ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ქართულ ჟურნალისტებს უპასუხა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით მოწოდება ქუჩაში გამოსვლასთან დაკავშირებით მას არ ეკუთვნის და მსგავსი ტიპის ბრალდებებს ხელისუფლება მიზანმიმართულად ავრცელებს. ანალიტიკოსები ამბობენ რომ პოლიტიკური პროცესების ქუჩაში გადატანით სწორედ ხელისუფლებაა დაინტერესებული. სააკაშვილი ახერხებს თავის ყოფილ მეგობრებს და ის ყოფილ ურთიერთობების გამოყენებით შეცდომაში შეყავს ევროპელები. შედის თუ არა ქართული ოცნების პოლიტიკურ გეგმებში არჩევნების შედეგების მოტივით შიდა დაპირისპირება. სწორედ ამ კითხვას უპასუხა გუშინ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ჯერ ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან პირისპირ შეხვედრაზე, შემდეგ კი იგივე თემაზე კომენტარი ქართულ მედიასთანაც გააკეთა. დასად არ გაგუკეთებია ჩვენ არავითარი განცხადება და არავითარი მინიშნება იმაზე რომ არჩევნების შემდგომ ჩვენ რაიმე დაპირისპირებას და რაიმე ხალხის გამოყვანას ქუჩაში ვაპირებთ. ჩვენ მუდამ ვაწყდებით და დღესაც ვიმეორებ რომ აქციები როგორი ტიპისა გვაქვს ჩვენ კარგად იცით. ლამის დღესასწაულებად გადავაქციეთ ყველა ჩვენი შეხვედრა. არჩევნების შემდგომ პროცესებზე ქართული ოცნების მისამართით ბრალდებით თავად პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობა გამოვიდა. რუსეთის დღევანდელი ხელისუფლების ინტერესია რომ დაპირისპირების ასპარეზად იქცეს ქუჩა. საქართველოში რუსეთის ხელისუფლებისას ყავს პირდაპირ დასაყრდენი ჩვენს ქვეყანაში კოალიცია ქართული ოცნების სახით. ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ რომ არჩევნების შემდგომი პროცესების დაძაბვის ბრალდება ხელისუფლების მომდევნო პოლიტიკური ხრიკია, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებისთვისაა გათვლილი და იგი კოალიციის დისკრედიტაციას ემსახურება. კოალიცია ქართული ოცნება ემზადება არჩევნებში გამარჯვებისთვის. ჩვენ მხოლოდ ამისთვის ემზადებით. ამდენად სპეკულაციები, რაც სახელმწიფო პროპაგანდის შედეგია, თო თითქოს ჩვენ რაღაც სხვა რამისთვის ემზადებით. რა თქმა უნდა, ეს არის ხელისუფლების სისუსტის მორიგი მაჩვენებელი. ქართული ოცნების ამ მოსაზრებას იზიარებს დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის წევრი სოსო ცისკარიშვილიც. მისი განცხადებით პრეზიდენტის სურვილი საარჩევნო პროცესების ქუჩაში გადმოტანა არაც ხელისუფლებას პოლიციური ქმედებების განხორციელების შესაძლებლობას მისცემს. მოლოდინი 2 ოქტომბრის და სცენარი ამ დღისთვის დაიწერება 1 ოქტომბერს და მისი ავტორი იქნება ბატონი სააკაშვილი. რადგან ყველაფერი აუგი რაც კი შეიძლება მოხდეს ამ ქვეყნად სწორედ ხელისუფლების დაგეგმვის შედეგი იქნება. რუსეთის დიპლომატიურმა უწყებამ გუშინ შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური განცხადებით გააკრიტიკა. განცხადებაში ნათქვამია რომ კარ ბილტმა ოპოზიცია აქციების შემთხვევაში მის უშედეგობაზე გააფრთხილა, თუმცა ბილტის ეს განცხადება შეხვედრიდან რამდენიმე საათში არ დაადასტურა შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრაზე მყოფმა არც ერთმა პარტიამ. საჩხერე, ბათუმი, რუსთავი, ქუთაისი, ბორჯომი, ოზურგეთი ეს იმ ქალაქების ჩამონათვალია, სადაც ბერა ივანიშვილმა ტურნე კპირდების ფარგლებში სოლო კონცერტები გამართა. შემდეგ ღონისძიება 14 სექტემბერს თელავში იგეგმებოდა, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლებისაგან უარის მიღების გამო კონცერტი გადაიდო. ბერას სოლო კონცერტი, რომელიც 14 სექტემბერს თელავში უნდა გამართულიყო, რამდენიმე დღით გადაიდო. ადგილობრივმა ხელისუფლებამ ორგანიზატორებს მოთხოვნილ საკონცერტო ადგილზე უარი გუშინ განუცხადა. ერეკლე მეორის გამზირზე უნდა და ჩაეტარებინათ ღონისძიება, რაზედაც ეთქვა თუ არის. იქიდან გამომდინარე, რომ 15-ში უგეგმავთ ჩვენ თელავის რეაბილიტაციის გახსნას, იგეგმება ფართომასშტაბიანი ღონისძიება. მოედნის გარდა მოითხოვეთ ერეკლე მეორის გამზირი და ჭავჭავაძის გამზირი, ორივე ადგილზე უარი გვეთქვა ერთეგვე მიზეზის გამო. ამაზე ჩვენ განმარტებაც გავუკეთეთ მას, რომ შეგვიძლია ჩვენი დაგოსუფთავებია ტერიტორია და არ გვჭირდებოდა დამატებითი დახმარება, თუმცა მათ მაინც უარი თქვეს. ალტერნატივა, რაც მათ შემოგვთავაზეს, უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორია სამწუხაროდ ძალიან პატარა იმისთვის, რომ სცენა მოთავსდეთ.
Scăuși probleme bisa organizației grupului muzicalului turnesm sulelo bisa smudmiva dekneba. Am izazit gada ai 2 septembrie Zurgetis concertit. Xiria, iseti șemtxoobit, rotsa beras concertis paralelurat, imave khalakshi naționaluri mozdraobis mier organizebuli sva agonistieba imarteba. Sătă, ce know-how tehnologie vizi autorii cuie anavart, olotis, da, este hdeba holme, paralelul concerte, cu asta mă gândesc geniat, ce inmeti politicuri subiecte, igres, mă nați luba sarce, nu și, da, ce inmeti concerte, roga imartos, paralelul, da, este maraz mișie, ca da vorbili, ce ni sama mulut armă, vis, ecologiul, subsa, heli suhleba. Organizatorების გარდა დაბრკოლებები ექმნება მსმენელსაც. ბაკურიანიდან 8 სექტემბერს ბორჯომის კონცერტზე მიმავალი მაყურებელთა ნაწილი ღონისძიებას ვერ დაესწრო. 3 კილომეტრი გამოვიდა ბაკურიანიდან. სავარაუდოდ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა დაურეკეს იქ მშდომ მშობლებს და მანქანა გაჩერდა მოტრიალდა და ამოვიდნენ უკან. Scăuși pactabiz miuhedavat Sakartvelos svadasva regionshi gamartuli 6-ve show anshlagit chatarda. Concertis tsarmatebas vers Gurianiusis webgwerze Kushindelma gangashma sheushala kheli. Sainformatsio portali uqeboda rom natsionaluri mozdraobis akhalgazrdebs davalebuli khonda dghonidziebis shemdeg otsnebis aktivistebi etsemat. Concertma Ozurgetshi anshlagit chaiara. Bednieri var imit ro gurulebi dghes iqven ert mushta shekrulebi. Balante davikhamjet me da chemi buti. Შემდეგი ღონისძიება ტურნეს პირდების პარკებში 16 სექტემბერს ამდრედიაში გამართება. ორგანიზატორები ამბობენ, რომ თელაველებისთვის ბერა აუცილებლად იმღერებს, თუმცა თარიღი ჯერ დასაზუსტებელია. Tinesarcionul agitației sus Mihail Saakashvili დღეს სვანეთს სტუმრობდა ხაირსა და მესტიაში პრეზიდენტი ადგილობრივ მოსახლეობას ნაციონალური მოძრაობის 8 წლიანი მმართველობის პერიოდში მიღწეულ შედეგებზე კიდევ ერთხელ ესაუბრა Mihail Saakashvilis ვიზიტსა და საჯარო გამოსვლას მესტიაში გიორგი მანჯაუძე ადევნებდა თვალყურს მას პირდაპირ ეთერში ვთავთ სწორედ ის ისაუბრებს იმ განცხადებებზე რომელიც Mihail Saakashvilმა სვანეთში გააკეთა გიორგი Natia, prezidentis dghevandeli mimartva mestil mosakhleobastan ziritadad im socialur temebs da miqtsveobs sheekho, romelis svanetshi gasuli tslebis ganmalobashi ganxortsilda. 15 tsutian sitqvashi Mihail Saakashvili ziritad aktsent shedarobebze axtenda, mas surda rom mestis sazgvadoebistvis tsarmoechina is ganskhoveba, rats magamtian regionshi infrastrukturuli proektebis shedegad gachnda. Mina uitat filiselebs. Swanet ise shor sarari tkveno goniat. Uke akhali gza. Swanet isarari televiziit da radioebit ro giqobodro sashishi adgili, iseti adgili qvelaze upro darbaiseli. Qvelaze upro gamtari, qvelaze upro tsesrigis moqvaruli khalki. Da ar minda arts sva kutkhes vaqqino, mar me rats unakhe bolo tslebshi, tskhorobes soret ak swanetshi da qvelam sitqvaze vagebasu. Oponentebis mimart Mihail Saakashvili dghes politkorrektuli aghmochta, ertad-erti minishneba rats mis sitqvashi kritikis tonit iqo natkvami, es iqo ganxortsielebuli proektebis mimart opozitsiuri gaertianebebis skeptikuri damokidebuleba. Svanets ganutarebis gegmis shemdgomi ganutarebistvis ki Mikhail Saakashvilmo mestielebs archevnebze dobis kidev ertkhel gamotsxadebas tkhova. Me kargat vitsi rom tsakven arts puls ar gzavavt arawin, arts დაუმსახურებად არავინ არავის არერჩის, არც ნამდვილად არავის აღარ არის სისხლის წოვა და ეს ტერორი რაც მიახლოებითაც კი დაგვავიწყდა კიდე კაი რომ დაგვავიწყდა ჩვენ ბავშვებს აღარც უნდა მოუყვეთროს როდეს მე აქ იყო ერთადერთი რასაც ვთხოვთ დაგვაგრძელებიეთ ის რაც გეგმები მოაქვს სვანეთს ყველა არჩევნებს აქვს თავისი ფასი რაც შეეხება თავად შეკრებილ საზოგადოებას, დილიდანვე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ მესტიაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ხალხის ჩამოყვანის ორგანიზებას ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ახორციელებდნენ. ჩვენი ხაიშის გადამღები ჯგუფის ობიექტივში მოხდა ზუგდიდიდან მომავალი მიკროავტობუსების კოლონა. ამას გარდა, როგორც თავად აქ მესტიელები ამბობენ, ადგილობრივი მოსახლეობის დიდმა ნაწილმა პრეზიდენტთან შეხვედრაზე მისვლისგან თავი შეიკავა. Mestielebi dghes am koncertze iqnen daakhlobebit 10%, isit zalit gamoqvaneli. Pedagogebis da esit saqaro mokhelebi, romlebits aizules svadasva mizezebit. Samagrolodan batumodis khalkhis. Prezidentis sotdem mestieshi. Tkven adgilobrivebi khar? Ki dakhvishalodebit. Ai chven unda tsavidis kide arian momsulebi da rom unda tsavot. Tkven mishidi imit davalebit mindi khat vin gamgebis.
Kide verti detalii Mihail Saakashvili dres mestielebs antsno rom kheli moatsira specialur gankarulebas romlitats adgilobrivi mosakhleoba sargevlobis kveshartsebul mitsebs uke oficialurat daikanunebs prezidentma aseve svanebis mshobliur kutkheshi dabrunebis autsilobobazets isaubra. Madloba, este cu Georgi Manjaudzi, da, pirda pirda chartua, mesti, idan, maskeri, zgagdele, basuka, șerte, bulista, da, bisaham, spo, departamente, eurosapcio, sa, parlamentul, asamblei, delegație de NATO, ceuri, cu ne bisel, ce bi moi troin. Adglobru, iar, sam, toro, organizație, bisem, da, maskeri, zgagdele, bisau, clebla, baze, da, picre, bisken, heli, supleba, saham, spom, divnis, mod, glem, da, eurosapcio, sa, parlamentul, asamblei, delegație, mozoda. El ce bisada, diplomata, bis moi troin, sponze, sa, cabelo, companie, bishem, zonele, bisel, dumil, sam, jobinebe. Adgilobrivi aresamtaurobo organizatsie bishemdeg maskeris gagzelebas ukve Amerikis saxelmtsipo departamenti da Eurosapcho saparlamento asambleis tsinasaarchevno delegatsiis khelmtsvanelobats itkhos. Saxelmtsipo mdivnis moadgile Thomas Melia miichnes rom autsilebelia maskeris saarchevno davebis ganxildis drosats mokmedebdes. Eurosapchos delegatsiis khelmtsvaneli Luka Volonteki khelisuflebas maskeris gakhamdzlivebis sakitkhis ganxildisken mouzodebs. Ukanasknel periodchi imedis momtsemi iqo egretsodebuli Maskeris principis sakanum de blogan khortsieleba, romelits uzrunolqobs politikuri kampaniis dros kankhortsieldes maskeri. Chven tkitset vuchert khars maskeris gagzelebas archvenebis shemdgom periodchi, rodesats mokhteba savaraudo davebis kankhilva da mas shemdegats. Chveni delegatsia miesalmeba im fakts rom media garemoshi sheikna meti pluralizmi, rasats shedegat mokhva maskerisa da mastoperis kanondeblobis mileba. Tuntsa chven vitsit rom es motkhovna artseldeba archvenebis shemdeg periodze. Akidan gamomdinare chveni delegatsia Ashtovs khelisuflebas ganikhilos maskerisa da mastoperis mokmedebis periodis kakhangzlivebis shesadzlebloba. Thomas Melias da Luka Volontes mosazrebebs ariziarebs parlamentis tamshdomare. David Bakradze atskhadebs rom kerdo biznesis sakmeshi verchaerevian da maskeris gagzelebis miznit khdomis danishnas gamoritskhavs. Chven ar sheguzlia mudmivat davavaldebulot sakabelo mauqveblebi rom mudmivat sakutari kommertsiuli interesis kharchze gadatsen satelevizio arkhebi. Americii სახელმწიფო დეპარტამენტისა და ევროსაბჭოს პარალელურად კამპანია ეს შენგეხება აღმოსავლეთ პარტნიორობის საქართველოს ეროვნულ პლატფორმასა და მედიის ადვოკატირების კოალიციაში შემავალი არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას მოუწოდებენ საკანონმდებლო ცვლილებების გზით შექმნან მასკერის გაგრძელების გარანტიები. Dres ve NATO-s წევრი ქვეყნების ელჩებთან შეხვედრის შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელმა ეკა გიგაურმა განაცხადა რომ ელჩები მხარს უჭერენ მასკერის გაგრძელებას. Azi gausuit imas rom maskeri unda gagrdzeldes, unda gagrdzeldes rogorc saarchevno dges aseve archevnebis dgis shemdegats, razets minda vtkva rom faktobriot pozitivuri damokidebulebats miviret. Sakabelo kompaniebi aghnishnuli mozodebebis fonze dumil samjobineben. Komentari mkholod Kavkasus Online-is sazogadoebastan urtiertobis menedjerma gaaketa. Amastan socialur ksel Facebook-sa da metsxri arxis webgorze aktiurat gzeldeba petitsiaze khelmozera romosats ukve 6000-se meti adamiani uertdeba. NATO-s წევრი ქვეყნების ელჩები საქართველოში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში წინასაარჩევნო გარემოს გაეცნობიან. დიპლომატებმა შეხვედრების სახალხო დამცველთან, არასამთავრობო სექტორის, რელიგიური უმცირესობისა და ოპოზიციის წარმომადგენლებთან უკვე გამართეს. დღის ბოლოს კი ალიანსის წარმომადგენლები უშიშროების საბჭოს მდივანს გიგა ბოკერიას სადილზე შეხვდნენ. Საქართველოში წინასაარჩევნო გარემოს გაცნობა ალიანსის წევრი ქვეყნების ლიტვის, ესტონეთისა და პოლონეთის ელჩებმა სახალხო დამცველთა შეხვედრით დაიწყეს. გიორგი ტოღუშის თქმით, დიპლომატები ძირითადად მედიის მუშაობითა და წინასაარჩევნო კამპანიის დროს გამოვლენილი დარღვევებით დაინტერესდნენ. საუბრის დიდი ნაწილი შეეხო ზოგადად ჟურნალისტების საქმიანობას, ქართულ მედიას, იყო საუბარი ასევე სატელიტურ ანტენებზე და მათთან დაკავშირებულ პრობლემებზე, ასევე იყო საუბარი იმაზე, თუ რომელმა პოლიტიკურმა სუბიექტებმა მიმართა ეს ომბუდსმენს კონკრეტულ უფლებადარღვევებთან დაკავშირებით. ნატოს წარმომადგენლები სახალხო დამცველის შემდეგ არასამთავრობო სექტორისა და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებს შეხვდნენ. ვისაუბრე სწორედ არჩევნების თემაზე, ანუ რომ არის უთანასწორო გარემოს პოლიტიკური პარტიებისთვის, ასევე იყო საუბარი სიძულვილის ენაზე, რომელიც სამწუხაროდ აქტიურად არის გამოყენებული საარჩევნო პერიოდში. ლაპარაკეთ ასევე იმაზე, რა შეიცვალა ქვეყანაში მას შემდეგ, რაც იგივე მეცხრე არხი შეიქმნა.
დღეს ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის დელეგაცია ოპოზიციაში შეხვდა. შეხვედრის მთავარი თემა ასევე წინასაარჩევნო ვითარება იყო. დეტალურად მოახსენეთ სიტუაცია, რომელიც შეიქმნა ქართულ ოცნებასთან მიმართებაში, კერძოდ ის ზეწოლის ფაქტები, რომელსაც ადგილი აქვს როგორც რეგიონებში, ისევე თბილისში. ნატო არის დიდი დოზით დაინტერესებული იმით, რომ საქართველოში ჩატარდეს თავისუფალი და კონკურენტული არჩევნები. და შემიძლიათ გითხრათ, რომ საქართველოს უსაფრთხოება და თითოეული ოჯახის ასე ვთქვათ, კეთილდღეობა დიდ წილად იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად სწრაფად და ეფექტურად მოახერხებს საქართველო გაწევრიანდეს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. განუმარტეს სტუმრებს, რომ ჩვენთან თანაბარი და არათანაბარი გარემო კი არა, ჩვენთან უბრალოდ არის რეპრესიული წინასაარჩევნო გარემო. თუ არჩევნები გაყალდება, ხალხი ქუჩაში აუცილებლად გამოვა. ნატოს წევრი ქვეყნების ელჩები ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ხვალ ხელისუფლების წარმომადგენლებთან გამართავენ შეხვედრას. ასევე დაგეგმილია გორის სამხედრო ბაზისა და შიდა ქართლში ჩასახლებული დევნილების მონახულება. არჩევნების საყოველთაო მონიტორინგი ყველა საარჩევნო უბანზე ამ ინიციატივით ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის გამოდიან. არასამთავრობო ორგანიზაცია 3703-მდე უბანზე მთელი საარჩევნო დღის ვიდეო გადაღების ორგანიზებას გეგმავს. დარღვევების შესახებ ინფორმაცია და ვიდეო მასალა ყოველ 2 საათში თავს ორგანიზაციის ოფისში მოიყრის და პირდაპირ გადაეცემათ მედია საშუალებებს. არასამთავრობო ორგანიზაცია ფოტო და ვიდეო კამერებით დახმარებასა და მონიტორინგში ჩართვას მედიის წარმომადგენლებსა და მოქალაქეებსაც სთხოვს. ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის არჩევნების საყოველთაო მონიტორინგის ინიციატივით გამოდის. არასამთავრობო ორგანიზაცია 1 ოქტომბერს ყველა საარჩევნო უბანზე მთელი დღის განმავლობაში ვიდეო გადაღებების ორგანიზებას გეგმავს. დარღვევების შესახებ დეტალური ინფორმაცია არჩევნების პარალელურად მედიის საშუალებით გაშუქდება. ჩვენ მოუწოდებთ ყველას გადაიოთ თითოეულ უბანში მთელი დღის განმავლობაში არჩევნების მსვლელობის პროცესი, სადაც ბევრი რამ დაფიქსირდება, მაგალითად ის რამდენი ადამიანი იყო მისული არჩევნებზე და ამის გაყალბება უკვე აღარ იქნება შესაძლებელი. თითოეისთავად ფაქტი იმისა, რომ იქ იდგება უკვე აპარატურა, იქნება შიში იმისა, რომ არ ჩატარდეს კარუსელები. ერთი და იგივე ადამიანი უბანში არ შევიდეს რამდენჯერმე. არ ჩაიყაროს ბიულეტინები, არ იყოს გამოყენებული ადმინისტრაციული რესურსები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იქნება დაფიქსირებული. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ინიციატივას უარყოფით და დაფასებენ და მიიჩნევენ, რომ ეს ამომრჩევლის უფლების შეზღუდვა. შეიძლება იყოს ზეწოლა, ვთქვათ, გამოცხადებაზე ან პირიქით არმოსვლაზე და უწყვეტი გადაღება ამ რეჟიმში ქმნის ამის საფუძველს, მეთუმეტეს რომ ეს გადაღებული მასალა არანაირად კონფიდენციალური არ არის, შეიძლება გახდეს საჯარო და ამას შეიძლება მთელი რიგი პრობლემები გამოიწვიოს. არჩევნებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებში განმარტავენ, რომ საარჩევნო კოდექსის მიხედვით დამკვირვებელს შეუძლია ფოტო-ვიდეო გადაღება საარჩევნო პროცესის ხელის შეშლის გარეშე. ფიქრობ, რომ აუცილებელი არჩევნების დღემდე ჩვენ სადამკვირვებლო ორგანიზაციებსაც და საარჩევნო ადმინისტრაციასაც უფრო ნათელი წარმოდგენა გვქონდეს, თუ რა როგორ აღიქვამს თუნდაც საარჩევნო ადმინისტრაცია ხელის შეშლას, იმიტომ რომ უკვე არჩევნების დღეს არ დავდგეთ ამ ფაქტის წინაშე. ექსპერტი საარჩევნო ტექნოლოგიებში კახა კახიშვილი მსგავს მონიტორინგს მნიშვნელოვნად მიიჩნევს, თუმცა მისი შეფასებით აუცილებელია გადაღებული მტკიცებულებების მართებულად გამოყენება. მედიასაც უნდა მიეწოდოს, მაგრამ ამავდროულად აუცილებლად განცხადების ფორმაც უნდა იყოს შედგენილი დარღვევის ფაქტზე და ეს დაუშვათ მტკიცებულება, გადაღებული მტკიცებულება უნდა დაერთოს განცხადებას. ორი პარალელური პროცესი არამერთმენს ხელს არ უშლის, პირიქით ერთმენს ამყარებს. ყოფილი პოლიტპატიმრები დახმარების თხოვნით მედიას, არასამთავრობო ორგანიზაციებსა და მოქალაქეებს მიმართავენ და მონიტორინგის პროცესში ჩართვისკენ მოუწოდებენ. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ნათია ლაზიშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ლოპოტის ხეობაში ლიკვიდირებული შეარაღებული პირების შეკრებასა და მომზადებაში საქართველოს ხელისუფლება მონაწილეობდა. ამის შესახებ მე9:09 რადიო ეხო კავკაზას მთავარმა რედაქტორმა ანდრეი ბაბიცკიმ პრაღაში უთხრა. მე9:09-თან ექსკლუზიურ ინტერვიუში ბაბიცკი ჩეჩნურ დიასპორაზე დაყრდნობით ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად ახალგაზრდა ჩეჩნების ჯერ საქართველოს ტერიტორიაზე შეკრების, შემდეგ კი დაღესტანში გადაყვანის პროცესში დოკუ უმაროვის ძმა აჰმედ უმაროვი და აჰმედ ჩატაევი მონაწილეობდნენ. რადიო თავისუფლების ჟურნალისტი ასევე ყובה, რომ კავკასიის ემირატის მაგენელთა ერთი ნაწილი ამ წამოწყებას თავიდანვე ეჭვის თვალით უყურებდა, რადგან საქართველოს ხელისუფლების ნდობა არ ჰქონდათ.
Poliția martorii partii Schrilobaze, canoniste amțolebi romlebiți canon sargoven, și nagan sacmeta samnistro, samucaloco forma și ceațmulitan amșolobi, 2 septembrie, stelau și naționale bișe greba se strebodne. Informația Gurgeanis, poliției suprosis moadlis, Gocea Sibașuli s-a dat ahati samhare o samartolo suprosis moadlis, șota bejanișuli s-a urat rebod. Zalovan utraves, partul și grebe bise da strebas, manifestația bis canonis garda, sacatlos constituția cugzalaus, amis garda și nagan sacmeta, taudatui samnistros, procuratorii s-a dat dazorul, stanam șolobiți în sarcea unu agitația și mânățile oba, sarcea unu codexitația grzalebat. Administrațiile resursis gamoqenebis kidev erti fakti amjerat kanonis datsvit, ratom gadis sajeros mosamsakhureto umetesoba archevnebis inshvebulebashi. Marto ozurgetshi dasvenebis dgheebi aks aghebuli da administratsiul tamdeobaze momushavita daakhloobit nakhvars. Tendentsia akhali ar aris 2010 tsqis titmartolobis archevnebamde chota khmit adre gazapkhulze shvebulebashi sajero mokhelebis 31% gavida. Es machvenebeli shesazlo atsels bevrad meti iqos guruli chinovnikebi archevnebis inshvebulebashi ukve gavidnen. Tianetis raionul șistichii dazarele bulebs compensații se ahid ruinosuri geben adgilobrui măsahloba mețhriartan interiul și ambops romarce unebis în zvonii matan naționalului măzrobis ada cristian democrată bis activist epsmiau. Oțilitri ruinotito ojahși partii epsgade națile bulebi acut soplebis tumța cristian democrată bi naționale bis gangans hobit ruinis dari gebis pact aruar copen. Tabalo, se căpărizem, tavari, kituc, tu mrebi să datem, și să rabi stavat gesa obreba, e ca să am și dobisa. Natia Saram și Dobisa, mi-e salmobit, ce însmah urebos, gada se mi-e pirul nazil și trăsim tavar, kitwasim, mi-e sa hepturoguri, heli supleba, ikneba, mi s-a rebida sau leti stui sa cartoloși, pasuh sa americeli experte, Lincoln Micheli Gastems, gada se mi-e ore nazil și rogura pireps, coaliția cartului, oțneba, tau si amom ce ulis, hmebis dat sa arce unebze, e ca beseli, ikneba, ce însmah. Mădlobă, cam tavar, kitwar am din metru, ce ahele, am vizit asul lui Bistana Vegava, birda, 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 birda,